ჩვენ კი განვაგრძობთ. Fiestalonia Milenio. ხელოვნების ფესტივალი ესპანეთში, რომლის Grand Prix ფლობელიც წელს ქართული ანსამბლი გახდა. Lile მაყურებელმა კარგად გაიცნო პროექტიდან ნიჭიერი. Დღეს ჩვენი სტუმრები არიან ესპანური ფესტივალის წარმომადგენელი საქართველოში Irakli Chelidze და ასევე ანსამბლ Lile-ის ხელმძღვანელი Lasha Kherkhadze. ცოტა ხანში გოგონებით შემოგერთებიან. დილამშვიდობისა გილოცავთ ამ წარმატებას. დილამშვიდობისა. გილოცავთ გოგონებსაც. Და მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. Irakli, ფესტივალს აქვს საკმაოდ ხანგრძლივი ისტორია და საქართველოს აქტიურად გამოდის ამ ფესტივალზე. გითხარით აბა ამის შესახებ. დილამშვიდობისა, მადლობა მოწვევის პირველ რიგში რუსთავიოს ამ პროექტის დაინტერესებისთვის. ეს ფესტივალები დაფუძნდა ესპანეთის ქალაქ ლორე დე მარში. ეს არის საკურორტო ქალაქი 2006 წლიდან. უკვე საუბილეო წელი აქვს, ასე თქვა და 10 წელი შემოსულა წელს. ფესტივალები თავდაპირველად როგორც გითხარით ლორე დე მარში ტარდებოდა და შემდეგ უფრო გაფართოვდა. Fiestalonia Milenio არის UNESCO-ს სიდის წევრი და წარმოადგენელი ესპანეთში. და რა სახის ფესტივალი ანუ ის ის ფესტივალები მოიცავს ხელოვნების ყველა დარგს აბსოლუტურად. არის ფესტივალები რომელსაც ფესტივალი კონკურსები რომელიც არის კლასიკური მუსიკის ფესტივალი, საგუნდო სიმღერის ფესტივალი, ფოლკლორის ფესტივალი, ინსტრუმენტალისტთა კონკურსი ფესტივალი, დიახ, მიმართულება აქვს სხვადასხვა და არის ხელოვნების ფესტივალი, რომელზეც თვითონ ანსამბლი ლილე იყო, ხელოვნების ყველა დარგს მოიცავს და ჩემს მიერ ჩამოთვლილი ყველა ეს და ჩადის უბრალოდ წარმოადგენელი. რა თქმა უნდა, სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩადიან, მაგალითად ისეთი შორეული ქვეყნებია როგორც არის იაპონია, სამხრეთ აფრიკა, კუბა, ინდონეზია, ინდია. და როგორ ხდება, ვთქვათ, გამარჯვებული რამდენი ყავს ხოლმე ფესტივალს? ფესტივალს ძირითადად Grand Prix ფობელი რა თქმა უნდა ერთი. არის შემთხვევები, როდესაც Grand Prix იყოფა და ორს გადაეცემა. ეგეთ შემთხვევაც ყოფილა. იმდენად ძლიერი კონკურსატები და მონაწილეები. ჩვენთვის ძალიან საამაყოა რომ ანსამბლმა Lile მიიღო ეს Grand Prix, არ ვიცი რამდენი ქვეყნის მონაწილე შორის. 17 ქვეყანა იყო და 400-მდე მონაწილე. ჩვენი და მათ შორის ნამდვილად დამსახურებულად ანსამბლმა Lile. ნამდვილად. ვაშა. როგორ გადაწყდა ანსამბლი Lile-ს წასვლა ამ ფესტივალზე? მოგესალმებით პირველ რიგში დილამშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონი შორინა და ქალბატონი ხათუნა ეს კულტურის სამინისტროს დაფინანსებით წავედით. და ძალვონი არ დაიშურეს რომ ანუ ეს ბავშვები ენახათ სოფლიოს და გაეცნო მათთვის ქართული კულტურა, ქართული შესრულება და ქონი პროექტიდან გავიგეთ ნიჭიერიდან ანსამბლის შესახებ და მაშინათვე მომივიდა იდეა რომ წაგვეყვანა ეს ანსამბლი ჩვენს ფესტივალს. რამოდენიმე ხნის წინ ჩვენთან თანამშრომლობა დაიწყო არასამთავრობო ორგანიზაციამ ხალხთა თანადგომა, როგორც აღწერა ქალბატონი შორინა ტაბატაძე. და მაშინათვე მიმართა შორინას რომ განახორციელებინა ეს პროექტი. და წაიყვანათ ეს ბავშვები და შედეგად მივიღეთ ძალიან კარგი პრიზები, რაც აქ არის წარმოდგენილი. კულტურის სამინისტრომ დააფინანსა ქალაქ თბილისის მერია, ლიბერტი ბანკი და უკრაინის ავიახაზები. რაც დიდი მადლობა. ლაშა, რამდენიმე ნომრის შესრულება მოუხდათ, ხო, ლილეს წევრებს? დიახ, კონკურსზე შევასრულეთ ორი ცეკვა და გალა კონცერტზე ერთი. ანუ ყველას არ მიეცა იმის შანსი რომ ანუ კონკურსზე ვინც გამოდიოდა მონაწილეები რომ გალა კონცერტზე ესეკვათ როგორც ბატონმა Irakli მახსენა 17 ქვეყანა წარდგა კონკურსზე და გალა კონცერტზე მხოლოდ რამოდენიმე და ყველა ეს ყველაზე დიდი მოწონება რომელმა დაიმსახურა რომელმა ცეკვა ეს იყო კავკასიური პოპური და აბრაგული გოგონების შესრულებით. მაყურებლის სიმპათიაც ანუ და ჟიური ახტონებით ხდებოდა, ხო? იყო. მე დააღვნიშნა რომ Fiestalonia ცდილობს რომ განსაკუთრებულად პოპულარულ სახეებს მოიწვიოს ჟიურის წევრებად. მაგალითად ფლამენგოს ცეკვის შემსრულებელი არის ხოსე ლეონი, რომელიც არის ჟიურის წევრი, გინესის რეკორდსმენი. ყველაზე უფრო წაბად მოცეკვავე ფლამენგოში. და ამ ადამიანის მოვაციები გამოიწვიოს და ლილენ და ცემლებიც კი წამოვიდა ამ ადამიანს. ფარიკაობა რომ ნახა, სცენაზე ამოვარდა და მადლობა გადაგვიხადა. შოკში იყო, აი არ ვიცი რა, ვერაფერს ისწყვებით. რაც იმ ადამიანმა ჟიურის წევრი ყავდა ასევე პიტერ ბენსი, რომელმაც საქართველოსში სულ რაღაც ერთი კვირის წინ კონცერტი ჩაატარა. Irakli, ეს არ არის პირველი შემთხვევა, ანუ კარგ წარმატებულები ვართ და გვეამაყება ნამდვილად რომ ამ ფესტივალზე მეორე Grand Prix-ა რეალურად, Lile's Grand Prix. Lile's Grand Prix
ასევე იყო გიორგი გაშული, ისევ ანაბანას პროექტიდან, რომელსაც დიდი მოწონება დაიმსახურა ასევე ამ ბიჭმა. Украус, Хэри, Секос, феноменальный ничек упробот, да. Да, упостеба კიდევა. Абхазეთის კაპელა იყო, რომელსაც ასევე Grand Prix აიღო, საგუნდო მუსიკის ფესტივალია, რომელიც ტარდება მონსერატში. ეს არის 12 საუკუნის მონასტერი. კარგია, რომ ესეც წარმოთქმა. Там фестиваლის ზოგადად ორგანიზატორი არის სული შამდმელი ქართველი ადამიანი დავით ჯაფარიძე. ესპანეთში ცხოვრობს. ლაშა, რაც შეეხება ლილეს გეგმებს, რა გეგმები გაქვთ გაწერილი უკვე საქართველოში და კიდევ შორდებით თუ არა საქართველოში? საქართველოში, კერძო თბილისში გვექნება კონცერტები, იქ ესპანეთში მქონდა ხალხთან ურთიერთობა, რომელსაც შემოგთავაზეს, ანუ მიგვიწიეს სხვადასხვა ქვეყნებში. Манамде დაიწყეთ 2012 წელს მოღვაწეობა პრუთა კავშირთან არის არსებული ეს ანსამბლი ქალბატონი პრუთა კავშირის თავმჯდომარე ქალბატონი მაია მეტონიძე ძალღონეს არის შურებს რომ ამ ადამიანებმა ამ შეზღუდული შეზღუდულობის ხალხმა არის ბიზნეს თავი არასრულფასოვან მოქალაქეს. კი, და ბოლომდე აჩვენა საკუთარი შესაძლებლობები, რომლებიც მართლა ფასდება და უნიკალურია. ყველაფერს ვაკეთებ და ვცდილობ იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ ყველა ღონისძიებაში მონაწილეობა და ანუ დაუტოვოთ ეს თავი. ეს გამოდი ტექსტთან. ჩვენ გვინდა გოგონებს ხოლმე ფესტივალი 28-28 ოქტომბრის ჩათვლი თბილისში იქნება უკვე პირველად. Фиесталония ჩამოდის თბილისში და აგვწევს ორგანიზებას ამ კონკურსს. ხოლმე შემოგვერთნენ გოგონები. საქართველოს სპორტთა კავშირთან არსებული სახალხო ანსამბლი ლილეს სამი წევრია ჩვენთან ერთად: ნინო ტერტერაშვილი, სოფო იაშვილი, ლალი დავლაძე. მათაც მიულოცავთ, რა თქმა უნდა, ამ წარმატებას და ვთხოვთ, რომ ნახოთ მათი შესრულებული ცეკვა. შენ მოხვალ შორიდანა ყავის მისანადრელი აჯარულიდან და განა მიმილით გაცხერი შარას მომესმა კონი ხმა შენგანა და გეცებ გეძახი მარა ვერ გიბოვე ვერ სან ჰო ნანი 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 ნანა ნანა ნანი ნანა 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 ნანი ნანა სახვედი მე მალვი რატომ რა დაგგივიზოთ ფიქრები შენ გავადა სადა შორე უწარსულს ბიჭო და გეძებ გეძახი მე შენ ზეფიქრი და მივადე ქისმის პირსა ჩარიკი მომავს მოგი და ნაგას გაფურებ შორი გადა მეგი შენ ზეფიქრი და მივადე ქისმის პირსა ჩარიკი მომავს მოგი და ნაგას გაფურებ შორი გადა ველოდები მეძებერად მონადრები ვარ გოლიკლა თუ ასე ძნელია მომიახოდე შობია შევარდენი მოფარენილა თურმე შენი ბუდი და ნარახნა თუ კი სიყვარული არ შორდება მის სახელი ჩემი დამეძე ჯერა რომ მიპოვინა გადოსან და სურვილი შენი ის მოგიყვა შენთან მაინც გელი ეს სამები მიავს ფარს სადაც გაქრა ჰანგი წვერი ჩვეული დარდი ისევ გლას ალბათ შეცვის სამღამეს მე იშრიალებს ალვისე შიამბობს წარსულზემ ჯერა მოდი ნუღარ მადვალე ნისლები გაქრება თანა თანა სადაც გაყვება ღამესთა ნასობი სიმღერა მესმის კლავაც შეგამინდა სადახარ შორი წყურმა მოგიხმო ჩემთან თითქოს კივილი დაღვაწავს აშვილი შენი არ მჭირდება რადგან ისევ აკახარ ფიქრითა მივადე ქვეყნის ღირსა ჩარიგე მომავს მოგი და ნაცას გაფულებ შორი გადა ვიდიომ შენ ზე ფიქრითა მივადე ქვეყნის ღირსა ჩარიგე მომავს მოგი და ნაცას გაფულებ შორი გადა ველოდები მეძებერად მოგადრები ვარ გონიყვა ნუ თუ ასე ძნელია მომიახოდე შჯობია შევარდენი მოფრენილა ბრეშუმი ზბუდი და ნა ვიდიომ შენი სიყვარული არ შორდება ხელი ჩემი დამეძე ჯერა რომ მიპოვინა გადოსან და სურვილი შენი ის მოგიყვა შენ ნაი ნაი ნანი ნანა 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 ნანი ნანა ნანა ნანა
Ansambli, Lile, წევრებმა, რომლებიც მათ ესპანეთთან Grand Prix ჩამოიტანეს. Მადლობა მათ ამ შტობებით.